ღამის ეკონომიკის განვითარების პროგრამას სერგი გვარჯალაძე უხელმძღვანელებს. ეს ახალი ამბავი არის. ხო, ახალი მიმართულება გვაქვს. კალაძემ გამოაცხადა, რომ არი ფიქრობთ, რომ ეს მხოლოდ გართობას ეხებაო, პირიქითო. ახალ სამუშაო ადგილებთან ძალიან სერიოზული კავშირი აქვს ამასთან და მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებასთან. რა გეგმებიც აქვთ, რომელსაც უნდა უხელმძღვანელოს სერგი? სერგი რო გადაწყვიტოს, რომ ღამის მერი უნდა რაღაცა. თვითონ არის ღამის მერი, კალაგის რეგიონი. ფაქტიურად რა, იმიტომ რომ ქალაქის გართობას და როგორც აღმოჩნდა. ღამის თბილის სერგი პურირებს რა. ანუ სადღაც 9 საათზე გადააბარებს გასაღებს. და აი კახას რო გაეღვიძოს სადღაც 2-ზე. აი მან მერე ვინ წყვიტავს? ორ მერიანობა გვაქვს. ხო. რაღაც პერიოდი. აი გადატრიალების დროს რო გაეღვიძოს, ხო? აი რაღაცა გაეღვიძა რა, არ დაეძინა ან რაღაცა ავადალი ან რაღაცა. ჩვენ ვის კომპეტენციაში ვართ? ხო, ეს კაცები. 8 საათია, ვერ გავიგე. არ ღამეც არ არის, ჩვენ არა ვართ ალბათ ღამე. არა, ჩვენ კახა რა. ხო, ну, გიცი რა, გააჩნია სეზონსთან. ზამთარში შეიძლება იმასთან შევდივართ სერგისთან. ანუ 6 თვე სერგი, 6 თვე კახა. ხო, ხოში კახა, ხო. ხო, რო ვიცოდეთ, რომ ისე პათხალიმოთ რა. ამ ეტაპზე სერგის რა.